მოხუცი ალბათ ვიქნები. ასი წელს შემდეგ ჩემზე დაწერენ რა? ასი წელს შემდეგ ჩემზე. ცხოვებას რომ თავიდან ვიწყებდი ამჯერად ბიჭებს. ჩემზე ამბობ რომ რაცა რომ გადამიხადო. არავინ იცის რომ მე სინამდვილეში არავინ იცის რომ მე ეს. მე რომ დავიბადე თავდა და ანგელოზებს თები დაუსულ. ჩემი ასარჩევი ყოფილიყო დავიბადებოდი საქართველოსში, დავიბადებოდი მე-20 საუკუნეში, დავიბადებოდი რუსთავის 54 ნომერში სადაც დავიბადე. არაფერს არ შეცვლი. ვიქნებოდი მუსიკოსი რა თქმა უნდა. პირველი მელოდია რატომღაც მე მგონია არა მარტო მე, უმრავლესი ბავშვები შავნოტებზე უკრავდნენ და გამოდის ჩინი. შავნოტებზე დავუკარი და მე რაცაც ჩემად თვლი პირველად მე 7 წელს ვიყავი და დავხატე დოღი და დავწერე მე მუსიკა დოღი. ამ ნახატზე გავაკეთე პირველი კომპოზიცია ესეთი რა. სადაც სულ ყოფილა შეება ჩემი დაერქვას. ჩემი ცხოვრების საუნდტრეკად გამუდგებოდა ის, რაც ის დაწერასაც ეხლა ვაპირებ. ეხლა რა მომავალში, ყოველ შემთხვევაში ის რაც დაწერილი მაქვს ჯერჯერობით არ ამბობია. არავინ იცის რომ მე ვარ ძალიან შეყვარებული ადამიანი. საერთოდ საყოველთაოდ ქალზე. უბრალოდ ამ ქალის ვირტუალური ქალის თანაშიშდებიან ხოლმე ის რეალური ქალები, რომელიც ცხოვრებაში მიყვარდა. საერთოდ ქალი მიყვარს ძალიან და ქალი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ჩემ ცხოვრებაში იმისთვის, რასაც ვაკეთებ, იმიტომ სულ არსებობს. მუსიკის წერის დროს, ლექსის წერის დროს მის გარეშე არანაირი ინტერესი არ აქვს ჩემს არა მარტო შემოქმედებას, თვითონ ცხოვრებასაც. ჩემზე ამბობენ რომ ბევრ ამას ამბობენ ჩემზე. რომელი ერთი გამოყო ამ წუთას, მაგრამ უმრავლესად ამბობენ კარს ჩემ დასაბედნიეროდ. იშვიათად არის ჩემზე თქვა ზუდი და ძალიან მიხარია და მადლობელი ვარ იმ ადამიანებს, ვინც არ მომძღავენ და იძახიან კარს. 100%-იანი ვიყავი ალბათ რაღაცა ბორდელში მუშაობდი. ნამდვილად თუ ქალი ვიყავი, ვიყავი ზუდი ქცევის ქალი, თუ კაცი ვიყავი ჟიგოლი. ჩემი კომფორტისათვის აუცილებელია არ იყოს ის კომფორტი, რასაც კომფორტი ქვია რეალურად. წარილი მაცივარი აბსოლუტურად მაკმო ყოფილებს, არ სავსე ჯიბეზე არ გვიჯდებით, თუ არის კაია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პრობლემას არ იწვევს და თუ ეს შეეხება უბრალოდ ცხოვრებას, საერთოდ ძალიან არა ვარ მომთხოვნი რაღაცა მატერიალური რაღაცების, თუმცა რა შეეხება სულიერებას, აი ამ შემთხვევაში ვითხოვ ყურადღებას. დავუშვათ დილის 5 საათზე შემიძლია რაღაც დავწერო, გავაღვიძო ჩემი ცოლი და უთხრა რომ მოისმინე რა დავწერე. ჩემი კომფორტი საოცრებელია მსმენელ. ფერაზოს ვიტყვი უარს იმაზე, რაც ჩემ ქვეყანას ეკუთვნის. მაგალითად აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე. ფერაზოს ვიტყვი უარს ჩვენს თავისუფლებაზე. ფერაზოს ვიტყვი უარს ჩემს საკუთარ თავისუფლებაზე. და ალბათ თავისუფლება ის პირველი, რომელსაც ყველა ადამიანი ის შეიძლება გამოვდივარ, მაგრამ თუ გამოვდივარ, მართლა გამოვდივარ. უფ. ძალიან ყველაზე დიდი სიგიჟე, რაც მიცხოვრებაში ჩამიდენია. ძალიან ძნელი გასახსენებელი არა სიგიჟე ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ უმრავლესად სულ სიგიჟეებს ჩავდივარ. და ჩემთვის არ არის სიგიჟე, იმიტომ რომ ჩემთვის აბსოლუტურად ჩვეულებრივი ცხოვრება იყო გიჟი. ყველაზე უცნაური ალბათ იყო, როცა ოკეანე გამოიწა. ჩვენთან მიქცევა მოქცევა როგორც ეგეთი არ არის და ატლანტიკის ოკეანეზე ვიყავით და ყურე იყო სადაც უკრავდით რა და მოკლედ დაუბრუნდით რა რასაც არ უსულებ ახალგაზრდებს იმიტომ რომ შეიძლება ოკეანე დაკარგო და ნუ იმის გამო ერთ-ერთი ძალიან დაბლა და მივიყვანე ზღვაზე წყლის შესასმელით რა და რომ მივიოდით ოკეანე არ დაგხვდა და ნუ წარმოიდგინეთ ხა დაბლილზე გული გაქვისკდა რომ გაქრა ოკეანე თუ რომ მიქცევა გადის 2 კილომეტრზე ძალიან დაბალია იქ წყალი მაგრამ სანამ ამას მიხვდით აი სანამ არ დამავიწყდა მე შეგძნება 4-ე ვაპირებდი ჰოსპიტალში წასულა სა ნუ ესეთი სამი ნივთი ალბათ იმ შემთხვევაში ნივთს თუ დავარქვა ვიცი ერთი არის ალბათ ბენდანა რომელიც თანაც მიმაგდა თავზეც მახურავს ხოლმე ესევე ბენდან რომელიც ისეთ შემოიკეთია. და მე ხარ ვერ ვიტყვი რომ საცხლები ბენდანის არ მაქვს, მაგრამ ნუ დანარჩენ ისეთი ნივთებით არცაც არ ვატარებ, ხო საყურე ალბათ. ეს რაც ატრიბუტიკა ბოლო 30 წლის მანძილზე გაჩნდა დათევგენიზეში და იქამდე საერთოდ ძალიან თავისუფალი დამოკიდებული ვარ ნივთებთან.
მაგრამ ერთი ნივთი რომელსაც არცაც არ წავიღებ ეს ჩემი თოჯინა რომელიც ჩემთვის ვიყიდე რომელიც არის დათვევგენიძე ზუსტად ბავშვების მექანიკური რომელიც მუსიკას უკრავს და რაღაც მომენტში ჩერდება ეს მუსიკა და ზუსტად რაღაცა ჩემი სიმფონიის წარმომადგენელია ხოლმე რა როგორც ის თავის მექანიკურ მუსიკას უკრავს ხოლმე რაღაცა გაურკვეველ პოზაში ჩერდება ხო თან მოძრაობს და ეს არის ნივთი რომელსაც დაცვა უყენია რა იქ ვიყენია ჩვენი ქართული ბომი ძველი წაღლები და რაღაცა რომ ცხოვრების დაცვა ყავს რა ერთხელ ფეხი დაუვარდა ლუკას ამ დროს მე ვიყავი პარიზში ფეხი მოიტეხა და მეც ფეხი მოიტეხა იმ დღეს და იმის მერე დაცვა დაუყენა ციკლზე არ ფიქრი საერთოდ არ შემოქმედებას ნიშნავს იმიტომ რომ ან ლექსი ან ლიტერატურა ან მუსიკა როგორ შეიძლება არსებობდეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენს ცხოვრებაში არის დაბადება და სიკვდილი და სიკვდილი ნაწილია ჩვენი სიცოცხლის და საკმაოდ საინტერესო ჩემ ძმაკაცია მართალი გითხრა რა. რაც არ უნდა გადამიხადონ ჩემს პრინციპს არ ვარო. არ არსებობს ეგეთი თანხა. რა იმ ამის მაგალითს მქონდა ეხლა არ მიყვარს ხოლმე ამითი რაღაც თავის მოწონე ზუსტად აი ბოლო სამი თვის მანძილზე ორ ისე შეკვეთაზე ვთქვი ვარე. ჩემ პრინციპის გამო მიუხედავად იმისა რომ მე ვახშე უკვე ფეხსაცმელებს წაიღებ ნიჩკარა ისე დღეში ვარ. მაგრამ და ლექსიც კი დაუწერე მე ვახშეებს მე ვახშე ნამუს ესე იწება რა და არის ძალიან ბევრი რამეა რის გამოც არ არსებობს რომ მე ვიკატრო რა ეგეთი თანხა არ არსებობს ჩემთვის ფული არის კალათბურთის ბურთი ან ზუსტად თუ ჩააგდო კალათში ან პასი უნდა მისცე თუ არა და გარბენს აკეთებ და ჯარემდები რა არის დამოვიწყდება დაწყებული დავუშვათ ჩემი პირველი სიკვდილი სიკვდილთან დამოკიდებულება ეს იყო ჩემი დიდი ბებია რომელიც ძალიან მეყვარდა და ну რა თქმა უნდა ყველაზე დაუვიწყარი შენი ახლობლების გარდაცვალება რა ჩემი მეგობრების თან ესეთი მეგობრები იყო რომელიც არა მხოლოდ მე თელს საქართველოს და თბილისის გარდაცვალა ეს ბედნიერება მქონდა ესეთ სამეგობრო მყოლდა როგორც კიდე ტატო კოტეს შვილი ნევანაბაში ზეირაკი ჩარბიანი და კობახტი და ნუ ვერ ჩამოთვლე ამ სიას სამწუხაროდ ესია ართავდება. ალბათ ის დღე როცა ისინი გავიცანენ და ის დღე როცა ისინი გარდაიცვალნენ. აი ამ ჩემს უსაყვარლეს მეგობრებთან ერთად. შევწირავდი ჩემი ცხოვრების რამოდენიმე წელიწად აი ერთი ეგეთი საღამოსთვის. მუსიკა თუ მომბეზა რა თქმა უნდა ისე მუსიკას დავწერ მაგრამ როცა მუსიკა მომბეზა მე ჩემ ლექსებს ვეძახი ცელი ნოტები გაქცეული ასოებში მეთქი რა როცა მუსიკა მომბეზდება ლექსებს წერ და ასოებად გადაქცეული ნოტები არის. და საერთოდ ჩემი უცნობია რომ მინდა გადავიღო კინო რომელიც აუცილებლად გადავიღო. რაღაც ლექსი დავწერე ხა კრებული გამოდის ახალი და თქვია ალბათ ალბათ იყავი პერფორმანსი რომ გავაკეთე თეატრალურ სარდაფში ერქვა პოსტმოდერნი. იმიტომ რომ ინტერნეტი გაჩნდა და წერილები უკვე მეილებით იგზავნებო და დაკარგა ის იდუმალება რასაც ფურცელზე დაწერილ წერილს ქონდა ერთი კალიგრაფია. მერე დრო რომელსაც შენ უცდიდე ამ წერილს. ადრე მithumete საერთოდ სხვადასხვა ლანდშაფტს გადიოდნენ რა ხან გემით მიდიოდნენ საყვალო ადამიანთან ეს წერილი მიდიოდა ხან ფაიტონებით და მოკლედ უზარმაზარი თელი უზარმაზარი კულტურული მემკვიდრეობა არსებობს წერილების და მე რომ მოსკოვში წავედი სასწავლებლად ჩემ მეგობრებმა წერდა წერილებს და მახსოვს ის სიხარული როდესაც ფოსტის ყუთს გავხსნიდი ხოლმე და წერილი მომდიოდა ეხა არის რაღაცა წამიერი იქვე აკრეფილი აქვე მოგდეს წერილი და ცოტა დროში დაიკარგა ის ბედნიერება მიღებული წერილის გამო. სწორედ მაგის გამო გავაკეთე რომ თეატრალურ სარდაფში ჩავიტანე სადარბაზოებიდან ძველი ყუთები რომლებიც არაფუნქციონალური იყო უკვე ეხა კიდე ამუშავდნენ და ხალხი ვინც მოდიოდა ფურცლები დაუწყე და სხვადასხვა პასტები, ფლომასტერები, ბანკრები და წერდნენ რაც უნდათ. და ყრიდნენ ამ ფოსტის ყუთებში და მეორე დღეს მოვაწყვი მათით დაწერილი რაც დაწერეს იმის გამოფენა. და ამ შემთხვევაში მე ვიყავი მედიუმი, რა ისე იმათი გამოფენა იყო, მე ვიყავი პოსტ ალიონი და ის იყო პოსტ მოდერნი ასე. და აი ამ ასოციაციის მე კრებულსაც დავარგე ქართული ფოსტა უპასუხო წერილი. აი ლექს წაიკითხავთ შეიძლება რაღაცა ზუსტად არ იყოს მაგრამ ყველა აზრი ყოველ შემთხვევაში ესეთია რომ მე გავიზარდე სახარებაზე და ყველა გძნობა გაგიზია ვეღარ მოვედი აღსარებაზე ვერც მეზიარე მე დედამიწა დავიდგი ზურგზე ცაზე ვიარ და ბოლოს ცამაც მითხრა უარ ვერც მეზიარე აღსარებაზე ვეღარ მოვედი ვერც მეზიარე
ჩემ თავში მომწონს ის დათო ევგენიძე, რომელიც ვერასწრებს ხოლმე ფიქს, როცა სცენაზე გადის და ჯერა საკუთარი ხელის და ამ შემთხვევაში ჯერა აი მიღებული ინფორმაციის, რომელსაც უკრავ ხოლმე, იმიტომ რომ ზოგისთვის ხანდახან გაურკვეველია ხოლმე და პროფესიონალებს აქვთ ხოლმე ჩემს მიერ პრეტენზია, რომ ხო შეურია დაждდეს და უფრო მოამზადოს და ეს სისარმაცეც კი ამაზე ჩემი კონცეპტუალური დამოკიდებულება ამასთან იქ, როდესაც ადგილზე სცენაზე იბადება ეს ზუსტად ესევე იბადება მაყურებლისთვის და ჩემთვისაც და ამ შემთხვევაში მე და მაყურებელი ხვდებით ხოლმე ბევრად უფრო ახლოები, იმიტომ რომ ერთმანეთ მდგომარეობაში ვართ. მიუხედავად იმისა, რომ მე შემსრულებელი ვარ. და მომწონს ჩემ თავში და აბრუნდები, მომწონს ის, რომ ამას ბედავ. საერთოდ ყველაზე მეტად მიმაჩნია, რომ ყველაზე დაბიო გზნობა არის შიში. და შიშის გამო ხდება ძალიან ბევრი ცუდი რამ ამ ქვეყანაში, საერთოდ კაცობრიობის არსებობის მანძილზე და გამბედაობა რისკი არის. მე მომწონს, რომ მე რისკა ვარ მარტო სცენაზე ცხოვრებაში და საერთოდ სულ რისკა. არ მომწონს შიშა რაღაცა, როცა ეშინი. ჩემ თავში არ მომწონს ხშირად ვღალატობდი საყვარელ ადამიანებს, ქალებს გულისხმობ, კაცებს მეგობრებს არასოდეს არ მეღალატია, მაგრამ ეხა გული მწყდება, რომ ბევრი ტკივილი მაქვს მიენიჭებული იმ ქალებისთვის, ვისთანაც ჰქონდა თანაცხოვრება. არ იმსახურებდნენ და ძალიან მიყვარდა სათავო ცოტა, უბრალოდ იმდენად მნიშვნელოვანი იყო ხოლმე ის რაღაც წამიერე ადავარკოთ ამასა, გაგიჟება, შეყვარება, შეერთდიანი ყოფილიყო პოლიციის, მაგრამ ღალატი როგორც ესეთი ადამიანური არასარ ყოფილა, მაგრამ ყოფილა ჩემი გატაცებული გიჟური, რომელიც მაცხოვრებს, მაგრამ არ შემიძლია სამწუხაროდ და ვერც იმას ვერ ფიქრდები დღევანდელ ჩემ სიყვარულსაც, რომ შეიძლება ესე არ გავგიჟდეს. თუ შეუძლებთ მაგათ, შეუძლებთ მაგათ. აუ ბოლო 15 წელია გამოგონები საშუალოდ. ეხა რაღაცა ცოტა ფორმაში მოვედი, იმიტომ რომ ცოტა ცხოვრების წესი შევიცვალე და ზაღმა მიკმინა სოფელში. დაუძახს ერთი 7 წელია ვიცნობ, აი ჩემ ვაჭმე ვასმე და ცხოვრებაში არ მოსულეთ იმ ზაღს, ასე რომ ეკმინა და ვიძახს რომ შემაცოლმა ქს უთხრა მეთქი რომ არ დაფელია და შრატი გავიკეთე და 6 თვე არ უნდა დავლიო რა. და ნუ მინა მოვედი ფორმაში და მივხვდი რა ასტორებს და ცოტა ხანი შევა არ დავლიო გესმის. და მივხვდი რომ აბსოლუტურად ისეთივე სიამონებას მოიღებ ცხოვრებისგან ხიზელი. პირიქით თვალი რაღაცებს მართმევდა სიმთვრალე რა, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდი მომიწია რა, საკმაოდ 17-ზე მეტის დალევა რა. ბოლოს ბევრი ვიცინე. რაღაცა სისრულე მოხერ კომპიუტერში და მე არ ვიყურებ ხოლმე იმდან YouTube-ზე რაღაც ისრულებს არ უყურებ ხოლმე. ჩემი შვილი ლუკა რა რაღაცებს უყურებს ხოლმე, მოდი რაღაცებს გაჩვენებ და ვიღაც გოგო არის, რომელიც არის ფანი იმის უკრაინელი ფეხბურთელის შევჩენკოს. ნუ მეგეთი რა არ მინახია. აი მე რომ მყავდეს ეგეთი ფანი, გადავხტებოდი ბანჯრიზე, მაგრამ არ მინდა ეგეთი ფანი რა და პროსა ვიცინე, იმიტომ რომ იმდენა წარმოუდგენელია, ვინც არ უნდა იყოს ესეთი მდგომარეობა, რომ საერთოდ მეცინება რომ აღსენდება. უბრალოდ მე დედიკოპტო რაღაცას აშენებ. აი ეხლა ხანს ვიცინე და უბრალოდ დამახსოვს, თორე ძალიან ხშირად ვიცინე. სახები რო ყოფილიყავი, ვისვით ამ დონკი ხოს და ეხლა უკვე და ადრე, რა თქმა უნდა, ყველა ნორმალური ახალგაზრდა ну я уже 15-16 лет бичс онда ромеოს თამაში, ანუ რომეო ყველა გამზადებული ადამიანი პირველი სიყვარულისთვის რა და ზიმდენად არქეტიპულია ყველა მასაკის ადამიანისთვის, რა თქმა უნდა, ყველას უნდა იყოს რომეო და მე იყვნენ ბევრი გმირები ცხოვრებაში, ლიტერატურა დარტანიანი მინდოდა ბავშვობაში ყოფილიყავ, ну არ ამგონი ხედა ჩვენი თაობის ვინმეს დარტანიანი არ დომებდა ყოფილიყო და ასე შემდეგ რა. ჰამლეტი რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა. მაგრამ პრინციპი ჩემ მე უფრო დონ კიხოტი ვარ და დონ კიხოტი და დონ ჟუანის ნაჯვარი, მოკლედ დონების სხვა დონია. სხვა დონია. ამბოს ვაწყობა აღარასდროს აღარ დავფერდები. მივხვდი რომ არც რაღაცა ქვია მკვლელებს მე რომ ამოდიან სიბრძნის კვლები არ ამომივიდა და უკვე რაღაც დროს სიბრძნის კვლის ამოსულა და მე მგონი მართლა
გძნობრო პირიქით, ეს შეიძლება ამას ვიღაცამ რაღაცა სხვა დიაგნოზი დაუსვან, მაგრამ რას დრო გადის უფრო და უფრო მიბრუნდება ჩემი თვისებები, რაც უფრო პატარა ასაკში მქონდა. რაც מאხარებს. არ დაუბერდები არასდროს. ძალიან ნანობ ბევრ ამას ნანობ. ძალიან აი ლექსიც თქვი რომ ვერ ვეზიარე მეთქი და ახსარებაზე ვეღარ ვარ. ერთხელ ვარ ნამყოფი. მივხედავთ იმისა რომ მთელი ჩემი მენტალიტეტით სულიერი შეგრძნებით მართლა მართლმადიდებლობა ჩემს ყველაზე ახლოა და მართლმადიდებელი ვარ. მაგრამ რატომღაც ესე ხდება რომ ეკლესიაში დავდივარ, მაგრამ ისე საშნაც ხურებ აღსარებაზე მსხვენია ხოლმე ისო. და აღსარებაზე თუ ვერ მიდიხარ, ვერ შეზიარებდი და პირველად როცა მივედი აღსარებაზე, მგველი მაჩერებ და აღარ გინდა, ნუ აღარ მოყვებიო. იმიტომ რომ იმდენი რაღაცა მინდოდა რომ მეთქვა, გესმის, რომ დავამძიმე. ხო და მეორე დღეს ვემასი არა. და ამიტომ ვფრთხილდები ხოლმე, რა ისინი ადამიანები არიან და რაღაცა ალბათ უნდა ჩემი ცხოვრების წესიც ისე შეიცვალოს, რომ ვერ შემეძლოს, რომ აღსარებაზე მართლა რაღაცა მიხვიდე და ისეთი რამე უთხრა, რომ შენც არ გცხვენობის. არ მგონია, რომ ყველაფრის თქმა შეიძლება მოძღვისთვის. არ შეიძლება. ჩემი ცხოვრება პირველად უკეთესად წარიმართებოდა, რომ მეფიქრე კარიერაზე. და უცნაურია, მე პრინციპში ყოველთვის რაღაცა რომ უნდა დაწყებულიყო რომელიღაც ქვეყანაში, აი პიარი და დამკვიდრება და რაღაც გზა თუ რაღაცა სისულსურელური მე ისე ეძახიან არ მეყოს ხოლმე სიტყვები რაღაცა ესე ვადიან ხოლმე ტრამპლინზე თავის ცხოვრების ყოველთვის მორბოდი მაქიდან რა იმიტომ რომ ხვდებოდი რომ აი ამ შემთხვევაში ჩემი თავისუფლება უნდა დამთავრდეს ამიტომ დღემდე არ ამყავს არც პროდიუსერი არც აგენტი არ ვაფშე არაფერი არ მაქვს აი ესევე თავისუფლად ცხოვრობ თავისუფლად ვქმნი და ასე რომ ჩემი ცხოვრება შეიცვლებოდა თუ მე უარს ვიტყვიდი ჩემ პრინციპებზე და არ ვთქვი. 100 წლის მე ჩემზე დაწერენ, არ ვიცი რას დაწერენ, მაგრამ ვიცი რომ ნამდვილად დაწერენ. ჩაბეტონებული ჩემი სახელგვარი აბსოლუტურად არ მაღელვებს და ვარსკვლავს რომ მიხსნიდნენ, ლექსაც უთხარი რომ ამა თუნდაც ვარსკვლავი რომ გამიხსნან, მირჩევნია სიყვარული ამიხსნან. ჩვენ ვართ ერი რომელსაც ესევე გააჩნია ყველა კარგი თვისება და ცუდი როგორც საერთოდ ადამიანს რა. თუნც განგვასვავებს ერთი რამე, რასაც სასაცილო შეიძლება რომ თქვა, მაგრამ ჯიგარი რა. ქართველებს აქ ჯიგარი. გესმის, რომელიც ახლა სუჯგრიანი ყოველ წამს გამოვლენებაში ვერ იქნება, გესმის, მაგრამ შემოა მონღოლი და აი დაღუპული უნდა იყოს და დიალოგი არეალოს მღერი ხარ მაინც. მოიგე დიალოგი და ბრავალჟამიერია, წააგე ბრავალჟამიერია და მე მიმაჩნია რომ ეს არის ის რაც ღვინო, სიმღერა, ოღონდ ეს არა ღრეობა რა თქმა უნდა. არამედ აი ზმზის მადლი რაც ღვინით მოდის, ამ ღვინით თრობის დროს შემოსული ის ჩვენი ანტიკური უზარმაზარი წარსული ბახუსი მაგალითად და ჩვენი ქრისტიანული პატიება ტერიცკი სტუმარია ჩვენთან. ასე რომ რეზუმე რო გავაკეთოთ ამ ყველაფრის, ჩვენ გადაგვარჩენს სიყვარულის სურვილი რა. იმიტომ რომ ჩვენ ვერ გავხდებით ახლა მართლა 300 სპარტელი რა. 300 არაგველი ყავდა, მაგრამ დღეს როცა ხელჩართული ბრძოლა არის, სასაცილოა ხო? რაღაცას ესეთი და ღმერთმა დაიფაროს. ასე რომ მე ვირჩევ რომ ჩვენ გამოვირჩეოდეთ სოფლიოში ჩვენი სიყვარულის უნარით და პატიების უნარით. დედამიწის არსებობის ბოლო დღე რო იყოს არ უმიდგენია, იმიტომ რომ პრინციპში როცა ვიძინებთ ჩათვალოთ დედამიწის ბოლო დღე არის რა. იმ მომენტში ძილს აქვს მომენტი, როდესაც არც ის მარგეს იზმება, უბრალოდ კომბოსტო ხარ მაგ დროს რა და ესეც ჩემთვის დედამიწის ბოლო დღეა და ეს პრინციპში სიკვდილთან შეჩვევაც არის ალბათ ამ რეალობიდან, თორემ სიკვდილის მას შეიძლება სხვა რეალობა არსებობს, ალბათ არსებობს, მე დარწმუნებული ვარ. და დედამიწის ბოლო დღე რო იყოს, რას ვიზავდი? გააჩნია როგორი ბოლო დღე იქნებოდა, იმიტომ რომ არის, როდესაც იცი, რომ ეს დედამიწის ბოლო დღეა და ემზადები და რაღაცას აკეთებ. ეს ნაკლებად საინტერესოა ჩემთვის. და უბრალოდ რომ მივხვდე, რომ ბოლო დღეა. მე ნახე ლექსი მაქვს დაწერილი, ძალიან მინდა ვიცოდე ჩემი ანგელოზის ტელეფონი მეთქი რა და დაურეკავდი ჩემ ანგელოზს რა. რომელსაც მე რომ დაუბადებ, თები დაუსრულე. მე მაქვს დახატული.
ბავშვობაში ხატავდი ხოლმე ჩემ თავს, აი დაახლოებით ვიყავი 12 წლის. ხატავდი დათევგენიძე 17 წლის დათო და მაგს დახატული 80 წლის დათევგენიძე ზესგების წელი. ხატავდი ჩემ თავს, რა და სხვათა შორის ეხა რო უყურებ ამ ნახატებს. ვგავარ, ცოტა სხვანაირ წარმომედგინა ჩემ თავს, უფრო სიმპათიჩნი თუ რაღაცა ხატავდი. სიმპათიურ ბევრი ჩემ თავს. ესე წარმომედგინა, რა და მაგრამ რაღაცით მაინც გავარ იმ როგორც წარმომედგინა 50 წლის დათევგენიძეს დახატული მაქვს და სათუმაც 75-ზე გავჩერდი იქ ბავშვობაში. უცნაურია 80 წლის აღარ დამიხატია რა დათევგენიძე და არ ვიცი შეიძლება გადავწდე, შეიძლება არ გადავწდე ამას აქვს. მაგრამ 80 წლის რო ვიყო ალბათ კაი ბაბუა ვიქნებოდი რა. რაღაცა თუ თავარი სკლეროზი არ მქონდეს რა აი რაღაც კომპოსტოთ რო გადაიქცევი საშინელება რა და დანარჩენ შემთხვევაში თუ გონება მექნა იქნებ მხიარული და ქალებში ვიბრის ოპერაციები კიდე რა.